მე მოусმინოთ. ილუშას შემოქმედებით დავტყვეთ და მოусმინოთ მის შესრულებას, გთხოვთ. და შეგვისრულებთ სანამ ინსტრუმენტთან. ეს არის ძველი ქართული სიმღერა ადანდალი დანდალი და რომ თქვენს ახალი ვარიანტი არის. ჩვენ ეგამის დროს სარეპეტიციო მომენტებს მოусმინეთ და ნამდვილად ძალიან საინტერესო ვერსიაა და ერთ სული გვაქვს სრულად მოусმინოთ. თქვენ შავთვალა შენ მაცხერა დამღა ოდინ უღან მაცვალე ან ხომით ხა ან არა ვინოს დავლე წასარა შენ გაკოცე და სხვასა ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის. ცარიელი ჭიქით თუ ვიმსჯელებ, ძალიან მოგეწონათ ალბათ ფეინის ყალა. მადლობა მობრძანებისთვის. რეკლამა. მადლობა. და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.